Rusavali Mokreve Aleksandre Dokuadze საქართველოს ჩემპიონი გახდა მანკრევში 91 წონით კატეგორიაში იასპარეზა და ოქროს მედალს დაეუფლა. Dokuadzestan ერთად ჩემპიონატში მონაწილეობა მიიღო ლაშა გურულმა. Სამწუხაროდ გურულმა მიღებული ტრამვის გამო მხოლოდ ორი ბრძოლის ჩატარება შეძლო და მესამე ადგილი დაიკავა. Მან ბრინჯაოს მედალი 71 კილოწონით კატეგორიაში მოიპოვა. ქართულ კრივში საქართველოს პირველობა 6 ასაკში 18 წონით კატეგორიაში მიმდინარეობდა. ამჯერად რუსთაველის სპორტსმენები ევროპის პირველობისთვის ამზადებიან, რომელიც თებერვლის ბოლოს გაიმართება. Მე არ თორყვიანი ზბორები ჩემთან, ჩემ ტრენერთან, კარგად ვიყავი მომზადებული და ვიასპარეზე საქართველოსა და გავხდი ჩემპიონი. Წინ ევროპა გვიწევს 22 წლამდე, მისსაც ვემზადები და დავამტკიცებ ჩემს შესაძლებლობებს. Და რავი, უფრო მეტი ტურნირებია, უფრო მეტი ევროპა და მსოფლიო გვიწევს და მომემზადები მისთვის. ვიასპარეზე 74 კილოგრამის წონით კატეგორიაში ვიყავი მოქმედი საქართველოს ჩემპიონი. ჩავატარე ორი შეხვედრა. პირველ შეხვედრაში მივიღე ტრავმა, დავიზიანე ხელი. აქედან გამომდინარე ვეღარ გავაგრძელე ასპარეზი და ვიყავი მესამე ადგილი, მაგრამ მომცეს ყველა საუკეთესო ტექნიკურის წოდება.